ეს არის ჩემი ტყუპისცალი და ვალერია და ჩვენ შორის არის ერთი განსხვავება. მას აქვს უთეთრესი კბილები, ჩემი კი თვითონ ხედავთ როგორ გამოიყურება. ვიქტორია, დღეს შენი კბილები უნდა გავხადოთ ზუსტად ისეთი კრისტალური თეთრი, როგორც არის ჩემი. და ამისთვის ჩვენ დაგვჭირდება ავარდენტის კბილის პასტა, რასაც მე ყოველდღიურად ვიყენებ და არის pearly effect. მაგრამ ამისთვის მხოლოდ კბილის პასტა კი არ არის საკმარისი, ჩვენ გვჭირდება კარგი დახარისხიანი კბილის ჯაგრისიც. და აქ გვაქვს ავარდენტის კბილის ჯაგრისი, რომელიც არის თან ნეილონის და არ აჩერებს ბაქტერიებს. და სხვათა შორის თქვენ თუ იცოდით სწორად როგორ უნდა გაიხეხოთ კბილები და სწორი მოძრაობა არის ზემოდან ქვემოთ და არა ჰორიზონტალურად. აი ვიკი ზუსტად სწორად აკეთებს. აბა ვიქტორია, გაგვიზიარე როგორ მოგვეწონა? პირველ რიგში ძალიან მომეწონა კბილის ჩოდგე, იმიტომ რომ ერთდროულად ძალიან კარგად ასუფთავებს, მაგრამ ძალიან ნაზია და არ მტკენს რზილებს. და კბილის პასტაზე რა იტყვი? ძალიან კაია, იმის მიუხედავად რომ გამათეთრებელია, შემიძლია ყოველ დღე გამოვიყენო, ეგრევე ჩანს შედეგი და გემოც მომეწონა სხვათა შორის. დამიწერეთ კომენტარებში თუ გამოგიყენებიათ ავარდენტის პროდუქცია და როგორ მოგეწონათ. და ეხლა რადგან ორივეს გვაქვს კრისტალურად თეთრი კბილები, აწი როგორ გაგვარჩევთ?